სალამ, დღე 27 წუნის მატების და ახლა რა ხდება? მოგლეთ გუშინ ვივარჯიშე. კარგად არა, ნახევრად ვივარჯიშე, ასე რომ ვთქვა. ბოლომდე ვივარჯიშე, იმიტომ რომ გვიანი იყო და სახლში დავუბრუნდი სადაც 21 რაღაცაზე. ვარჯიშების სადაც 70% გავაკეთე მაინც რა. თუმცა ენერგია არ მქონდა და დაღლილი ვიყავ, იმიტომ რომ ღამე ვარჯიშში მიჩვეული აღარა ვარ. მეტი ხმოვი არ არის. ხო. და თან უშუღამე რატომღაც დეპრესია მომაწვა ალბათ, იმიტომ რომ უძინარზე ეგრე იცის ხოლმე, როდესაც ხალხი დეპრესია გაწვევათ. დაიძინეთ. რომ დაიძინეთ, მე გამოგისტორდებათ. ან უბრალოდ ბუნებაში გადით და არც მუსიკა, არც არაფერი. უბრალოდ პარკში დაჯექით და 1-10-15 ან ნახევარი საათი ბოდ მიაშჭერდით ხეთს. და თავისით გაგივლით რა. ანუ დამშვიდდებით ეგრე. წარმები რატომღაც ყოველთვის ვიდეოში მაქვს ხოლმე, აი ერთი ასე ბაღლა მაქვს, ერთი ასე რაღაცნაირად. სათვალის ბრალია. ხო, დღეს არსად არ მივდივარ ვისვენებ საბედნიეროდ და მაგის გამო უკვე მივიღე კრეატინი და წვერებიც მაქვს გასაპარსი, მაგრამ დღეს არ გავიპარსავ სახეს მეზარება, თან არსად არ მივდივარ, მაგიტომაც ვთქვი რომ ახლა დღეს უბრალოდ ერთ დღე შევჭამ, წამოწევი დავისვენებ. და ხო, 11 საათია მე მგონი უკვე დღეს 9 საათზე გავუკვოძე, ამიტომ ვეცდები დღეს უფრო ადრე დავიძინო, იმიტომ რომ გამომისტორდეს რეჟიმი. მან ჯერ არც დამგვევია, მაგრამ ისე მივექანები, რომ მგონია რომ მალე გამიფუჭდება რეჟიმი, ამიტომაც დღეს ვეცდები რომ მალე დავწვევ და დავიძინო. თან პლუს გუშინ დამეძინა სადღაც 0 რაღაცა, მე მგონი პირველი საათი იწყებოდა ღამის 12 საათი მთავდებოდა. ამიტომაც ხო. დღეს უფრო გვიან არ დამეძინას, მაგის გამო ადრე დავიძინე. ახლა უნდა გავუკეთო საჭმელი და მაგრამ ეზარება საჭმლის გაკეთება. თან სოპრანოს უყურებ. სერიალია მითარეთ დრამაფიაზე. ანუ ერთ-ერთი ძველი სერიალია და სიმართლე გითხრათ არ მქონდა ნანახი, ანუ ძალიან ბევრ სერიალებს უყურებ და კი ყველა მიეუბნებოდა რომ და ვიდეოებიც ხვდებოდა რომ მაგას უყურეთო რა, თუ სერიალები გიყვარდო. და უყურებ და მეორე სეზონზე ვარ ახლა, დღეს შეიძლება მესამე სეზონზეც გადავიდე, ან მეოთხე სეზონზეც, რა ვიცი, მე მიყვარს ხოლმე სამი სეზონის ერთად ყურება. თუმცა მე ერთი თვე არ უყურებ ხოლმე რა. მე ეგრე არ მოხდება, მე მგონი 6 სეზონი აქვს და 6 სეზონი მარტივი იქნება საყურებლად. თან 3 სერიები აქვს. ამიტომაც ხო. მე მგონი მე 6 სეზონს მეტი სერია აქვს. არ ვიცი ზუსტად. ხო, კიდე იმის ვადა მომეწყდა. თქმებით, მალე უნდა შევიჭრათ, რომ უკვე აღარ აქვს ფორმა რა რაღაც მახინჯად თქმები. ან ასე გადმომდის აი ეს ჩულკები რაღაცნაირად. შეიძლება ეგ მოვიჭრა მარტო. მაგრამ ძალიან განისკევდა თქმები. თვალები დაღლილი მაქვს, როგორც უკვე ამჩნევთ. არ ვიცი რატომ. ალბათ ბევრი ხანი რომ ტელეფონს ვაშერდებოდი მაგის ბრალია. და ახლა ბევრს არ გალოგინებთ. ან ბევრს არ მოგაწყენთ ჩემი სულელული ლაპარაკით. ნუ სულელური არა, მაგრამ ერთი და იგივე წრეზე ვტრიალებთ რა, ასე რომ ვთქვათ, არაფერი ახალი არ ხდება და ხო, ანუ ერთი და იგივე წრეზე ვტრიალებთ რა. ამის გამო წავალ ახლა საჭმელს გავიკეთებ რა. რა უნდა ვიზარმაცო. დღე 28 წუნის მატების და ხო გათენდა ახლა არის 14 საათი. რა თქმა უნდა გავუკვირდეთ იქ 9 საათს. თუმცა გუშინ ცოტა გვიან დავიძინე, სადღაც პირველი საათისკენ რაღაც არ დამეძინა რა, სულ კი ვიძახე ადრე დავწევი მეთქი და დღეს ცოტა დაღლილი ვარ, ანუ მედია კარგად დამეძინებ. ნუ უკვე აღარა ვარ დაღლილი, საჭმელით შევჭამე. გავიკეთე კატლეტები და ბუტერბროტები ყვერით. წვერები მაქვს გასაპარსი, მაგიტო არის ახლა რომ გავარ ცოტა მოხუც ადამიანს და გაშავებული მაგიტო მაქვს სახე. მე ამ ადგილებში დააკვირდებით რა. როდესაც გავიპარსავ, მე გამითეთრდება უცებ სახე. ხო, კიდე რა ისე თქვა მინდოდა ახლა რომ მომეტი რა. ჯოს მალე წავიდე ჯიმში, იმიტომ რომ ყველა არ გავწელავ დროს რა 2 საათი არის და რაც ადრე წავედით უკეთესი. თან ვიდეო მინდა ცოტა დიდი გამოვიდეს, ამიტომაც ბევრ რაღაცას ჩავსვა. უბრალოდ ვეცდები რომ ბევრ რაღაცას ჩავსვა რა. მე რატომ აქ ასე არ ვიცი. დაჭურჭურნა მაგ რაღაცნაირად, მაგრამ ის არაფერი.
ხო რა. ეს არ მოგასწრებს ზეწოლებს გავიპარსავ. რა გავიპარსე წვერები და ახალ საფარს ვიყენებდი და თან დღეს და ძალიან შუტად გამიპარსა რა, ანუ ასე ვთქვათ, სახე და საბოლოოდ ახლა რკანი ისევ რბილი მაქვს. და აღარ მაქვს ხეში. მე მიფხანება ხოლმე სახე და საშინელება. მე ცოტა ასე გადავივარცხლეთ მაღლა. მალე თემსაც შევიჭრით. ცოტა კაპიტანი მგონი? თორე. ვიხო კიდე იმის სხვა დამოვიწყდა. ჩემი წელი უფრო დამწვიდა ახლა არა და ვერიქით 3500 კალორიაზე მეც ვიღებ ხოლმე და ასე რომ ვთქვათ ვიმატებ წონას, მაგრამ აი ეს მუცლის ადგილი უფრო და უფრო მწვლილდება რა. ცხიმი ვაფშე აღარ მიჩნდება ასე რომ ვთქვათ. ეს იმას ნიშნავს, რომ ასე თუ გავაგრძელებ, რაც უფრო წონას ვიმატებ, ჩემ ცხიმი ან მუცლის არეაში მიპატარავდება. და ისე ავალ 100 კილოზე რომ სულ შალე ვიქნები. აი ეს მიყვარს რა, ანუ პროგრესში რომ ანუ არ ვჩქარობ რა, ნელა მივდივარ, ველო ანუ სადმე ჩქარებ ახლა, ანუ ცოტათი ნელა ჩემი სხეულიც ეჩვევა და უფრო უკეთესათაც იღებს შედეგებს. ცოტათი მივდივარ და მივიღებ საბოლოო შედეგს მერე. ანუ რა შემინდა ახლა ვიღაცას არ ვეჯიბრები რა. ვეჯიბრები მარტო ჩემ თავს. და ჩემი თავი პროგრესირებს ნორმალურად რა ასე ვთქვათ, პირიქით კარგათაც კი ნორმალურზე. და ანუ ნატურალურად მაქვს უჩქარესი შედეგი ახლა და ზოგიერთი ვინც ახლა სტეროიდებს იყენებს ხოლმე ან ტრენს თუ ახლა რამე მიზანი არ აქვს ისეთი რომ სადმე არ გამოვიდნები. სცენაზე ტყუილ აკეთებენ რა, იმიტომ რომ მე როდესაც მიატოვებენ სტეროიდებს თავის შედეგს დაკარგავენ და იმ პიკზე რომელზეც იყვნენ აქამდე ვერასდროს ვერ მიაღწევენ რა. და უფრო მეტ დეპრესიაში ჩავარდებიან, იმიტომ რომ ახლა მე მაქვს ეგ გამოცდილი რა, კრეატინს რო აღარ ვიღებდი და თან დიეტაც რო დავიწყე და 10 კილო რო დავიკევი. ასე რომ თქვა ძალა ისე დავკარგე, რომ ანუ რაღაც მხრივ დეპრესიაში ჩავარდი, იმიტომ რომ ახლა 22 კილოიანი ქრულებს აი ასე ისე მარტივად ვაკეთებდი ცალ-ხელზე და სუფთა ფორმაზე, ახლა 20 კილოს ვერ ვაკეთებ რა. ან ბენჩ პრესზე ისე მარტივად ვწევდი 80 კილოს, რომ ახლა რა ქვია 70 კილოთი ძლივს ვაკეთებ და 75 და რაღაცა პიკზე როცა ხარ და იქიდან როცა ჩამოვარდები რა, ეს გაგდებს ავტომატურად დეპრესიაში, იმიტომ რომ ანუ არ იცი მე როგორ მოხდე რა, ისე ვიქ და ანუ სუსტები ვფიქრობ, არ და შეიძლება უკეთესი დიეტა კონდეს, უკეთესად ვარჯიშობდე, მაგრამ მაინც იმხელა ძალას ვერასდროს ვერ მიაღწევ ნატურალურად. თუ რამდენიმე წელი არ გავიდა. და დეპრესიაში ვარდები ასე რომ ვთქვათ და მე შეიძლება ვარჯიშის სულიც გაგიქრეს, საერთოდ ჯიმშიც აღარია. ამიტომაც ნელ შედეგს არაფერი ჯობია რა. როგორც იძახიან ხოლმე რა, ქარის მოტანის ქარივე წაიღებსო, იგივე შეგვიძლია გამოვიყენოთ აქ რომ რაც უფრო ჩქარა მიიღებ შედეგს, მით უფრო ჩქარა დაკარგავ მე შედეგს. და თუ ნელ-ნელა მიიღებ შედეგს, სამუდამოდ დაგჭება და მე მოხუცობის დროსაც ნელ-ნელა დაგაკლდება ძალა და ერთიანად არ წაიღებს ამას შენი სხეული. თან ახლა ვარ 15 წლის. წინ მაქვს რავი. კაცების პიკი იწყება რავი 30 წლის მერე ან კიდე ამდენი უნდა ვიცხოვრო, ან 15 წელი. რომ პიკზე ვიყო. და მე რა თქმა უნდა ძალიან დავკარგავ ცოტათი ოღონდ. ეგ მერე დაიწყება სადაც 50-ის მერე მე მგონი რა. წესით 30-ის მერე უკვე მეტაბოლიზმი შემინელდება. მაგრამ რავი, ჩემი მაინც ჩაოლებრივ ადამიანზე ჩქარი მეტაბოლიზმი ექნება, იმიტომ რომ ახლა ისედაც უკვე ჩქარი მეტაბოლიზმი. ვერ უჭამ იმდენი რო ჭამო ჩაოლებრივმა ადამიანმა. თვეში მოიმატებს 10 კილოზე მეც 10 კილოზე არა, მაგრამ შეიძლება 7-8 კილო ასე რო ვთქვათ. ნუ წონას გაჩნია. ჩემ მე რასაც ჭამაგას ხობიც ვერ შეჭამენ, ანუ იმდენად ბევრია რომ თუ არ ხარ მიჩოული ჭამას და თუ არ გიყვარს ჭამა იმკეი უნდა მიიღო მაშინ რომ გშიოდეს და გშიოდეს. აი მაგალითად მე ისეთი ადამიანი ვარ რომ ანუ რაცა უნდა ჭამო არ ვძღები რა, შავი ხრალი მაქვს მუცელში. ანუ შეიძლება გავძღე, მაგრამ ერთი 15 წუთის მერე შემიძლია ისევ გავაგრძელო ჭამა. ორი ვარ. ხო. ნუ კიდე რა უნდა მეთქვა. ხო, ანუ მეტი რა უნდა მეთქვა და
ვერ წამი დავასტოპო ვიდეოს, იმიტომ რომ არ ვიცი რა უნდა მეთქვა. და მოფიქრებად დიდი ხანი დამჭირდება. ხო, ან როგორც კი დავასტოპო ვიდეო, იმიტომ რომ გამახსენდა რა უნდა მეთქვა. და ეს უნდა მეთქვა, რომ მარტივი ტრიუკი არსებობს, რა როგორ ჭამო ბევრი რა, ანუ ვითო არ იცი გასტავლი. მოკლედ არ არის სავალდებულო ერთიანად ჭამო ყველაფერი. ყოველ 2 საათში ჭამე ხოლმე. ანუ ყოველ 2 საათში რო შეჭამ, ან ყოველ 3 საათში უეჭველი მოგჭირდება. თან ანუ ვიცი როგორ უნდა ჭამო? ანუ ერთიანად კი არ უნდა ჩაიტანო ყველაფერი, ანუ ცოტათი გადაანაწილე, მაგალითად გინდა 3000 კალორიის მიღება რა, ამ 3000 კალორიას გადაანაწილებ, რავი, თუ ვერ ჭამ ერთიანად 1-4 ნაწილად, ყოველ 2 საათში რო შეჭამ თავისუფლად იშოვი ამას, თუ იტყვი ახლა მუშაობო ან სკოლაში დავდივარო, ეს არ არის ექსკიუზი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ სკოლაშიც არის დასვენება, როგორც ანუ ყოველ 5 წუთიანი დასვენება მაქვს ხოლმე მე პირადად. ამიტომ კონტეინერებით მიმაქვს საჭმელი, არაფერი არ სასირცხვილო, ანუ ვინმე თუ დაგძინებთ, რა ვიცი, ამეთ გაიგდეთ. პირადად მე არ დამცინიან და მაგაში გამიმართლა, იმიტომ რომ ადამიანს არ უნდა დასცინო რა, ანუ კი შემიძლია, ანუ ძირად ღირებული საჭმელები ვიყიდო, ანუ ან junk food-ი, მაგრამ რა აზრი აქვს, ანუ მე მინდა მაგალითად შედეგი, ამიტომაც დამაყოლმა კატლეტი, ან რავი, ციციბურა ან რაღაც ეგეთი საჭმელი, რომელიც ანუ ნამდვილად მჭირდება მე. ხოლმე გამოერა მაინც და მაინც მანქანას. ხო, ამიტომაც ეგ სასიცოცხლო არაა რა, რაც გაქვთ ჭამის გეგმაში, ეგ წაიღეთ ხოლმე რა. ხო, თუ მუშაობთ კიდეც, მანდაც შეგიძლიათ კონტეინერები წაიღოთ რაღაცეები. კონტეინერი ძვირი არ არის, მე მგონი 7 ლარი მივეცი. სამ პატარა კონტეინერს. და ხო, საჭმელი ჩაიტევს რა. ხო, კიდე ზოგიერთს გონია რომ ბევრ ჭამს, ანუ შეიძლება ბევრი ჭამო, მაგრამ ბევრი კალორია არ ქონდეს მაგას. ამიტომაც უნდა იცოდე რას ჭამ. ანუ უნდა დათვალო კალორიები და კალორიები თუ არ იცი, ანუ კალორიების დათვლა არის მარტივ ან ChatGPT-ს კითხე. ან უბრალოდ გულში ჩაწერე რა საჭმელს რამდენი კალორია აქვს, შეიძლება ზუსტად 100%-ით ვერ თქვას, იმიტომ რომ ახლა ყველა პროდუქტი სხვადასხვანაირად მზადდება, ახლა ყველა პურს ერთნაირი კალორია არ აქვს, მაგრამ მიახლოებით ხო გაიგებ რამდენი უნდა. მაგრამ მიახლოებით რამდენიმე კალორია თუ აცდი, ან ისეთ მეტი თუ ჭამე, ეგ არაფერი არა. დამიჯერე. და რაც თავარია რა, ყოველ დღე ერთი და იგივე უნდა ჭამო. ანუ ისე არა, ერთი დღე გასკდები და მეორე დღე არა. ანუ უნდა ჭამო, რავი, თვეები, წლები. შეგიძლია დიეტა შეცვალო, მაგრამ კალორიები არ დამოვაკლო, თორე კალორიებს როგორც კი მოვაკლებ და 200-300 კალორიით ნაკლებ შეჭამ, ან 400-ით იმ წონის კლებაზე გადადიხარ. ამიტომაც არის რა, ყოველთვის კალორიულ სურპლუსში უნდა იყო 200-300 კალორიით და კუნთის მასაც მოგემატება რა. პირადად ჩემთვის ვფიქრობ, ჩემთვის არის ნორმალური არის 2800 კალორია ან 3000, მაგაზე ნაკლებს თუ ჭამ, ვერე მაკლდება წონა. და 3500 რო ვიღებ ხოლმე, თვეში შეიძლება 1 კილო მოვიმატო და ეგეც კუნთი. ცხიმი არ მიმატება პირიქით 3500 კალორიაზე, ასე რომ ვთქვათ, ცხიმი მაკლდება და კუნთის მასა მემატება რა. ნუ ყველა ინდივიდუალურები ვართ. აქ უკვე არის მეტაბოლიზმი ჩართული. და ხო, ყველა სხვადასხვანაირი მეტაბოლიზმი გვაქვს. მეტაბოლიზმის დაბოსტვაც შეიძლება, ანუ წყლის დალევით, მაგიტო ხშირად რო გეუნებიან ხოლმე ექიმები, ბევრი წყალი დალიეთო. წყლის გამო შეიძლება მოგემატოთ 3-4 კილო, თუმცა ეგ არ არის ცხიმის წონა, ცხიმი რომ მოგემატოთ 3-4 კილო ძალიან დიდი გამოჩნებით და ხო. ამიტომაც წყალი დალიეთ არ მოგერიდოთ, რაც მეც დალევთ უკეთესია. და სასტოპ ყურადღება არ მიაქციოთ, თავარია სარკეში რო ჩაიხედებით და ანუ ფიზიკურად როგორ გამიუყურებით, რომ მივხვდებით და ანუ როგორ ვგრძნობთ რა თავს. თუ ახლა შენ გრძნობ უფრო მეტად გამხდარი ხარ და მეტი ძალა გაქვს, ესე იგი კუნთის მასა და ძალაც მოგემატა რა. და თუ გამხდარი ხარ, ან თუ მოგეჩვენა უფრო გამხდარი ხარ, ესე იგი წონა დაგიკლია, მაგრამ შეიძლება ვერ შეამჩნიო წონის დაკლება, ახლა გეტყვი რატომ. მე რო წონას ვიკლებდი, ჯერ იკლებდა ჩემი ანუ აი ეს ადგილები, აი ეს გვერდები, რასაც ეძახიან, მე ეს ზურგი მაქვს ხოლმე ისეთი მშრალი, ანუ ვერც ვკიდებ ხელს, ანუ ქვასავთ რა ზურგი. იმდენად გამშრალი მაქვს ხოლმე ზურგზე ცხიმი არ მემატება. ფეხები დაიკლებს, ანუ ფეხები ისე დაიკლებს ხოლმე, ვერც კი შეამჩნევ რა. მე შეიძლება შეამჩნევ. ანუ შენ ერთი ადგილას არ გაკლდება ცხიმი და
სხეულიდან თელს სხეულზე გაკეთება ცხიმი, ამიტომაც ახლა თუ ყველაფერი არ გაზომილი ვერ შეამჩნევ და შეიძლება სასტორზეც ვერაფერი ვერ დაინახო, მაგრამ თავი ის არის რომ გააგრძელო ამის კეთება და 6 თვეში ისე დაიკლებ ხოლმე რომ სასტორზეც გამოჩნდება და ფიზიკურადაც რა თქმა უნდა შეგეთყობა. თავია დაიცვა დიეტა, ივარჯიშო, გეძინოს კარგად ხორცილი აუცილებელი. 11 საათზე დაიძინეთ და 7 კვირისკენ ადეკით. ამ თაობაში ძალიან გავრცელებულია რა გვიანობამდე ადილიძილი. მეც ეგრე ვარ ხოლმე, უბრალოდ ახლა აღარა ვარ გამოვასწორი, იმიტომ რომ ანუ სიმაღლის ჰორმონი მჭირდება, რომელიც ეხმარება ყველაფერში. და მაღალი მინდა ვიყო, ამიტომაც ხო ძილი დავფიქსე ასე რომ ვთქვათ. ამიტომაც ხო მიყევით ამ ინსტრუქციებს. მე კიდე ახლა დიდ დროს არ გავწელავ ვივარჯიშებ, თორე ვიდეო გამოვა რა 15 წუთიანი ან 20 წუთიანი და ეგ არ მინდა. მოუჩი ახლა ვარჯიში, კარგად ვარჯიშე მკერდი, ბიცეპსები, ტრაპები და ხო კიდე რა მეტი რამდენიმე ვარჯიში მქონდა, ოღონდ ბიცეპსებზე 2 ვარჯიში მაქვს, ტრაპებზე 1 ვარჯიში და ტრიცეპსებზე 1 ვარჯიში. ხო კიდე ჩემი სახე არის fucked up, ანუ აქ ვერ ხედავთ, მაგრამ ნახეთ როგორ გამოყრილი მაქვს. იმიტომ რომ ალბათ იმის ბრალია რომ ამ სიცხეებში ისევ მივეჩვიე სატოლზე, ანუ უბრალოდ ბალჩზე ასე წოლას და თელეგრამის განმავლობაში ეს ხურდება და მაგის გამო მაყრის. ხო და კიდე ახლა ისევ ზურგზე წოლას უნდა მივეჩვიო, მაგრამ ეგ არაფერი მაგას წამებში მივეჩვევ, წამებში რამდენიმე დღეში. ხო და ну ცოტა დამღები დღეს იყო დღეს, კიდე იმიტომ რომ ვიბანავე, ან პირსახოცი არ დამაქვს, იმიტომ რომ უცებ ფენი ფიშობ ხოლმე, მან რა თქმა უნდა პირსახოცი ბევრით არ მაქვს. ანუ სპეციალურად მაგდრომა შეჭრილი. ხო და ვიფიქრე რატომაც არა უცებ დავიბარ მეთქი, მაგრამ ის კი ვერ შევამჩნიე რომ ფენი არ იყო ჯიმში, ანუ what the fuck საწაიღეს მა. და ხო მომწია რომ ჩემი მაიკი გამეშვა. ჩემი ინვესტორ რა თქმა უნდა ახალი მაიკით და არა ძველით. ხო და მე ესე ჩავიცი და აი კიდე კაი ზაფხულია ახლა და ზაფხულში არ გაცივდება კაცი, მაგრამ ახლა ზამთარში და ღამე პლუს რო ყოფილიყავი, შეუძლია ფილტვების ანთება ამეკიდა. მაგრამ გამიმართლა. ну ერთი სა გამიმართლა ფინი არ იყო მან, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში გამართლებული გამოვედი. ხო კიდე ჯობს უკვე დავიწყო ვიდეოს ედიტინგი, იმიტომ რომ 8 საათი ახლოვდება, მე კი ვიდეოებს 8 საათზე ვდებ და ვფიქრობ დღეისათვის სულ ეს იყო რა. ახლა მივიღებ კრეატინს, შევჭამ ისე კარგად ვივარჯიშე რომ მივხვდი რატომაც მჭირდება ამდენი კალორია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კალორია სხვაჯავ. თან ყველაზე მეტად კარდიოს ჯობია ხოლმე რომ აი გულს ვავარჯიშე. მე თელი დღის განმავლობაში, თელი დღეების განმავლობაში, 48 საათის განმავლობაში თქვენი კუნთები დაზიანებული რომ არის, საჭმელი მიდის მანდ რა. ну ასე პრიმიტიულად რო ახსნათ, მაგრამ მე მაგას ბევრად მეცნიერული ახსნა შეგვიძლია მოუძებნოთ, მაგრამ ну ამიტომაც გიჩვენთ რომ ვისაც სწორის კრება უნდა ივარჯიშეთ კუნთის გაზდაზე. ანუ კარგად ჭამეთ, არ იდიეტოთ იმდენად, ანუ კალორიები ძალიან არ შეამციროთ. ну ახსენე მე მგონი 10 წუთიანი ვიდეო მქონდა რა, ვიდეო რა წინა მონაკვეთი. ხო და ეგ უფრო მეტად დაგაკლებინებ წონას, თაზოცი დახტა ამას, ვიდრე კარდიო რა. ну ვფიქრობ დღეს ის სულ ეს იყო რა და შევხვდებით ხვალ.